მოგესალმებით მეგობრებო თქვენი მყოფები თარხის ბიტ დილერ და მე გახლავართ გიორგი ერთერთი უნივერსალური საკითხი რაც ყველა კრიპტოენთუზიასტმა და კრიპტოინვესტორმა უნდა იცოდეს სანამ კრიპტოვალუტების გამოყენებას დაიწყებს ეს არის კრიპტოვალუტების საფულეების მუშაობის მექანიზმი და მათი გამოყენებისთვის საჭირო მინიმალური ცოდნა რა ისთვის არის ეს ყველაფერი ამ სტანდარტანობით ვიდეოდან მიხვდებით, რადგან არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები, რომელზეც ყურადღებას არ ამახვილებენ დამწები ინვესტორები და შედეგად ძალიან დიდი რისკის ქვეშ აყენებენ საკუთარ ფინანსებს და криптовалюტას. თუ აღნიშნული საკითხი გაინტერესებთ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და უყურეთ მას ბოლომდე. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ, რომელიც ასევე თქვენთვის გამოსადეგი იქნება. ჩვენ კი დავიწყოთ დასაწყისისთვის ცოტა თეორიას გადავხედოთ იმისთვის რომ გავიგოთ რა პრიнциპით მუშაობენ криптовалюტის საფულეები. ჩვეულებრივი საბანკო ანგარიშისგან განსხვავებით, криптовалюტის საფულეები წარმოადგენენ ავტონომურ ერთეულებს, anu ისინი არ არიან დაკავშირებული რაიმე მაკონტროლებელ ორგანოსთან, რომელსაც შეუძლია რაიმე ხარვეზის შემთხვევაში ეს ხარვეზი გამოასწoros და შესაბამისად მაქსიმალური ყურადღებით უნდა მოეკიდოთ აგნიშნულ საყიტს, იმისათვის რომ არ დაკარგოთ криптовалюტა. პირველი მيزة, თუ რატომ არის აუცილებელი საკუთარ კრიპტოვალუტების საფულეების ქონა, ამის შესახებ რამონდენი მე ვიდეოშიც მაქვს ნათქვამი და რა თქმა უნდა ეს მيزةები არ შეცვლილა. პირველი რიქი ეს არის ძალიან მაღალი საიმედოობა და საკუთარ ფინანსურ აქტივებზე 100%-იანი კონტროლი. იმ შემთხვევაში თუ თქვენი криптовалюტის 100% იнахება სხვადასხვა бирჟაზე ასევე შეგახსენებთ რომ ერთ бирჟაზე არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება სრულად აქტივების შეנახვა თუ არ გინდათ რომ გარკვეული მიზეზების გამო იგი დაკარგოთ მიზაზები შეიძლება იყოს მეორი ამ თემაზე სხვა ვიდეოებშიც მაქვს საუბარი ამიტომაც აღარ განვა повтоრებ მოკლედ კრიპტოウォლტის პერსონალური საფულის გამოყენება აუცილებელი არის პირველ რიგში მაღალი უსაფრთხოებისთვის და საკუთარი ფინანსური აქტივების 100%-იანი მფლობელობისთვის როგორც უკვე გითხარით იმ შემთხვევაში თუ თქვენ საკუთარი კრიპტოウォლტის 100% ძინახავთ კრიპტოウォლტის ბირჟაზე უნდა იცოდეთ რომ მასზე წვდომა თქვენ პიროვითად გაქვთ და თქვენი კრიპტოウォლტა 100%-ით თქვენ არ გეკუთვნით რადგან იგი იმყოფება بيرجي سانغاريშზე. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც ფაქტობრივად დამწყებ კრიპტოენთუზიასტების უმეტესობას ამარცის. კრიპტოვალუტის საფული შეგვიძლია პირობითად წარმოვიდგინოთ როგორც დაშიფრული კოდი და მას გააჩნია ორი მხარე. პირველი არის ეგრესწოდებული public key, ანუ საჯარო გასაღები, რომელიც ყველასთვის ხელმისაწვდომია. მისი გამოყენებით შესაძლებელია სკრიპტოვალუტის მიღება თქვენს პირად ანგარიშზე და რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია პირდაპირ არის სასახული ბლოკჩეინში, რომ ამადა ამისამართზე იმყოფება ამდენ და ამდენი კრიპტოვალუტა. თუმცა იმისთვის, რომ ეს კრიპტოვალუტა გამოვიყენოთ, აქ უკვე საჭირო არის საფულის მეორე ელემენტი, რომელიც ეწოდება private key, ანუ პირადი გასაღები. სწორედ ამაში არის მთავარი დეტალი, ანუ შესაძლოა თქვენ криптовалюტას ინახავთ სხვა სერვისზე, private key თქვენს განკარგულებაში არ არის. შეიძლება ხათ თქვენ პროტესტი გამოთქვათ, რომ მეរერა, რომ ჩემს ხელში არ არის. Private key მე ხომ მაინც მეკუთნის бирჟაზე არსებული აქტივები. ეს ასე არის, რა თქმა უნდა, თუმცა არ დაგავიწყდეთ რომ хакерული თავდასხმები და ტექნიკური გამომართაობები არც და არ გამქრალა და სწორედ ძირითადათი მასი მსხვერპლი ხდება ხოლმე бирჟების უმეთესობა. რასაც ხშირ შემთხვევაში მოსდევს მათი ბანკროტოვა. სწორ დამიზეზის გამო მე არასდროს არ გირჩევთ თქვენი სრული აქტივების შენახვას რომელიმე კრიპტო бирჟაზე, მით უმეტეს ert1 matganze. ყოველთვის უნდა გქონდეთ საკუთარი ციფრული საფულე, რომელშიც შეიძლება ნახოთ ძირთა საინვესტიციო პორტფოლიო, ხოლო იმ შემთხვევაში თუ თქვენ გსურთ ვაჭრობა, ამისათვის უნდა გამოიყენოთ ხოლო დეპოზიტი, რომელიც იქნება გათვლილი მაღალი რისკისთვის და გვექნება განთავსებული ბირჟაზე. აქვე მინდა გითხრათ, მეგობრებო, ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, ყველა криптовалюტას გააჩნია საკუთარი ოფიციალური საფულე, თუ რომელიმე მათგანს არ გააჩნია საფულე, იგი წარმოადგენს ამათუიმ криптовалюტის ტოკენს, როგორც არის მაგალითად Ethereum-ის ტოკენები, იგივე Chainlink-ი, Polkadot-ი, Binance Coin-ი და ასე შემდეგ, რომლებსაც საკუთარი ბლოკჩეინი არ კონდატ თავის დროზე, რა თქმა უნდა, ასეთ криптовалюტის დეველოპერები ხშირად მუშაობენ საკუთარი ბლოკჩეინის განვითარებაზე. وكساكمო დიდი ხანია Binance Coin გადასული არის საკუთარ ბლოკჩეინზე ასევე Polkadot იმუშაობს ძალიან მრავალფუნქციონალურ ბლოკჩეინს შექმნაზე Chainlink-იც ასევე და პრინციპში ყველა ტოკენი რომელიც წარმოადგენს სერიოზულ პროექტს აპირებს ან იმუშაობს თავის საკუთარ ბლოკჩეინს შექმნაზე შესაბამისად ხშირად ხდება ხოლმე ისე რომ გამოუცდელობის ან არც Odin-ის გამო, ჩემ მაყურებლების გარკვეულ ნაწილს ექმნება პრობლემები კრიპტოვალუტის გადაგზავნის გამო, Binance Chain-ის გამოყენებით აგზავნიან ამათუიმ კრიპტოვალუტას ისეთ სერვისებზე, რომელსაც Binance Chain-ის მხარდაჭერა არ აქვს. ასეთ შემთხვევაში ხდება ისე რომ აგნიშნული თანხები ფაქტიურად იკარგება. რა თქმა უნდა ფიზიკურად ისინი არც დარიკარგება, რადგან Binance Smart Chain-ზე გაგზავნેલ ნებისმიერი აქტივის აღდგენა შესაძლებელი არის თუ გაგვაჩნია მისი ანალოგი Ethereum-ის მსამართის ეგრეთ წოდებული private key, რომელზეც დასაწყისში უსაუბ्रोდით. მაგრამ იქიდან გამიგდა რომ ეს private key არის ბირჟის განკარგულებაში ან გამдамწველის განკარგულებაში მათ შეიძლება არ ქონდეთ სრულლი ან ფიზიკური შესაძლებლობა იმისა რომ აღადგინონ ეს კრიპტოウォლტა და ამ შემთხვევაში თქვენ დაკარგავთ конг смера растурад гагзаwnил криптовалтас. Амитованц мეგობრებო ძალიან მნიშვნელოვანი არის ვიცოდეთ, ის მინიმალური პრინციპები თუ როგორ მუშაობს криптовалტა, უნდა ვიცოდეთ რომ Binance chain-ი და Ethereum-ის ქსელი წარმოდგენენ. Etherul blockchain-ებს, მაგარდა არსებობს ძალიან beaur და მოუყიდებელი blockchain-ი. ფაქტურად როგორც გითხარით, თითქმის ყველა криптовалტას გააჩნია საკუთარი blockchain-ი და იმისთვის რომ არ დაუკარგოთ ჩვენი ფული აუძილებლად ზუსტად უნდა მოახერხოთ კრიპტოვალუტის გაგზავნა იმ ბლოკჩეინზე, რომელზეც არის აუძილებელი მისი გაგზავნა. არის შემთხვევები, როდესაც ადამიანი აგზავნის ერთ კრიპტოვალუტას მეორე ბლოკჩეინზე და ასეთ შემთხვევაში იგი 100%-ით იკარგება, იმიტომ რომ ორი სხვადასხვა ბლოკჩეინი ერთმანეთთან შეუთავსებელია. Binance Smart Chain-დან Ethereum-ის მისამართზე გაგზავნილი თანხა იმიტომ არიკარგება, რომ ამ შემთხვევაში საკუთარ private case გამოყენებით შესაძლებელი არის ორივე კსელის ტოკენების მიღება ერთი და იგივე მისამართზე, თუმცა სხვა შემთხვევაში ეს პრინციპი არ მუშაობს და როგორც მიხვდით, არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაგზავნოთ მაგალითად Litecoin-ის, Bitcoin-ის მისამართზე, იმით და იმიტომ, რომ იგი 100%-ით დაიკარგება. რამდენიმეჯერ გადაამოწმეთ სიზუსტე იმისა თუ რამდენად სწორად გაგაგებთ თქვენი криптовалюტა აუცილებლად უნდა იყოს სწორად არჩეული ბლოკჩეინი აუცილებლად უნდა იყოს სწორად არჩეული криптовалюტის მისამართი რადგან არსებობს ისეთი პროგრამები რომელიც შეუძლია თქვენს მიერ დაკოპირებული ელექტრონული მისამართის შეცვალოს მაგალითად хаკერი ელექტრონულ მისამართს და ასეთ შემთხვევაში პირდაპირ მას გაუგზავნით თქვენს криптовалюტას ამიტომაც აუცილებლად ყოველთვის გადაამოწმეთ საწყისი და საბოლოო სიმბოლოები გასაგზავნი მისამართის და თქვენს მიერ გამოყენებული მისამართის იმისთვის რომ დარწმუნდეთ აუთენტურობაში რაც შეეხება კრიპტოვალტის საფულეებს როგორც გითხარით ყველა კრიპტოვალტას გააჩნია ოფიციალური საფულე მათი ოფიციალური კლიენტის გამოწერა შესაძლებელია სწავად криптовалюტის ოფიციალური ვებგვერდიდან. თუ დაგაინტერესებთ აგნიშნული საკითხი, რომელიმე криптовалюტის მაგალითზე გადავიღებ სრულ მიმოხილვას, როგორ დავაინსტალიროთ საკუთარი криптовалюტის საფულე ჩვენს კომპიუტერში, ასევე როგორ შევქმნათ მისის არეზერვო ასლი და როგორ დავიცვათ ჩვენი აქტივები ინტერნეტში არსებული სხვა საფრთხეებისგან. თუ გაინტერესებთ აგნიშნული საკითხი, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. მაქსიმალურად დეტალურად გადავიღე ფამ თემაზე ვიდეოს. რა თქმა უნდა, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ და სასარგებლო იყო თქვენთვის, აუცილებლად მოიწონეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ასევე ყველა სასარგებლო ლინკები იქნება აღწერაში. მე კი ამით დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.